ჩამოვა ალა პუგაჩოვას? აპირებს ჩამოსვლას, იმიტომ რომ შეიძლება არა კონცერტით, მაგრამ მას უყვარს საქართველო და ერთი სული მაქვს, როდის ჩავალ ცხეთაში შევჭამ ლობიო, შავღვინოს, ახსოვთ ეს ყველაფერი და საქართველო ენატრება თუ ლობიო? ყველაზე სექსუალური ქართველი გეი ვინ არის? არ ვიცი. ის მეგობრობთ გეებთან? არ ვიცი. არ იცით მეგობრობთ თუ არა? არ მე არ ვიცი, მე არ ვინ არის, ახლა მე პირადად ესე არ ვიცი, მაგრამ ვინ არიან არ ვიცი. არიცნობთ ქართულ გეებს? არა. რატომ ვიცნობდი? არა, ნუ შეიძლება რომ ვიცნო. არა, ნამდვილად არ ვიცი. ჯერ კვერცხი იყო თუ ქათამი? ჯერ კვერცხი. რატო? აბა ქათამი საიდან გაჩნდებოდა? თუ კვერცხი საიდან გაჩნდა? ნუ ერთხელ არ ვიცი. იყვარდეს შენი მეგობარი და ეცი შენ პატები. ჩემი ყველაზე საყვარელი გამონათქვამი ეს